მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, დღეს ხუთშაბათია და ტელეკომპანია ქართული არხის ეთერშია გადაცემა არხის სტუმარი. მე კი მისი წამყვანი მარიამ ჩიქავანი გახლავართ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ყველასათვის საყვარელი მსახიობი, რეჟისორი, სცენარისტი და უბრალოდ ჩვენთვის ყველასთვის კარგი ცნობილი მურტალო ბატონი ზაზა კოლელიშვილი. მოგესალმებით ბატონო ზაზა. მოგესალმებით თქვენ მაყურებელს, ჩვენ მაყურებელს ასე ვთქვათ და სიხარულს, ბედნიერებას. დიდი მადლობა მინდა გადაგიხავოთ გადაცემაში მოგზენებისთვის. დავიწყოთ იმით, ეხლა რა საქმიანობ ჩვენთვის ყველასათვის კარგი ცნობილი ადამიანი? ეხლა საქმიანობ იმას, რომ ვარ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი, სამზონის მაჟორიტარი ნაძალადევიდან და თან ჩემს საყვარელ საქმიანობას, რასაც ქვიან კინოგადაღებები და ასე ვთქვათ, კი სამში როგორც მსახიობი, ისე მონაწილეობ სერიალებში, ფილმებში. ასე ვთქვათ, ბოლო ნამუშევრები იყო GDS-ის პროდუქციაში, ეს არის ტიფლისი და პარადოქსში ვიყავი და ეხლა მზარეულებშიც გამოჩნდები, ასე ვთქვათ, და რა ვიცი, იმედი მაქვს, რომ კიდე ერთი ძალიან დიდი პროექტი იწყება. ეს არის აფხაზეთის თემაზე, ჩვენ ტკივილზე და ჩვენ დაკარგულ კუთხეზე და ხალხზე. მე ვთვლი, რომ პირველ რიგში ხალხი უნდა დავიბრუნოთ და დღეს ნდობა ხალხებს შორის, აფხაზებსა და ქართველებს შორის, და მერე ყველაფერი თავის რიგზე იქნება. და აი ეს ზუსტად ამაზეა, ომის პერიოდში აფხაზი და ქართველის ტრობის და ვაჟკაცობის ეტალონურ ურთიერთობაზე, ასე ვთქვათ. წარმატებას გისურვებთ ნამდვილად ამ დიდ საქმეში. იმედი მაქვს, რომ თავრობასთან ერთად და ქართველი ხალხის სიყვარულით ეს კინო მალე ეკრანებზე იქნება წარმოდგენილი. დიდი ინტერესით დაველოდებით ჩვენს. მოდით დავიწყოთ ქრონოლოგიურად. აი, როგორ გაიხსენებთ ჩვენს ბავშვობას? ვიცით, რომ კახეთთან, თელავთან არის დიდი დაკავშირებული. არა მარტო თელავთან, თბილისშიც სახლი მქონდა მე და თბილისი, თელავი, ეს ჩემი საყვარელი მარშრუტი იყო, მატარებლით, თან მატარებლით, რომელიც უნდებოდა 8 საათს ჩამოსვლას. კი? და ძალიან მიყვარდა მელანში გაჩერება, სადაც ამგვარად მოხარშული დედალები იყვნენ და მამალო კამფეტები იყიდებოდა და ერთი მოხუცი კაცი დადიოდა, რომელიც თარზე უკრავდა. ბრმა კაცი დადიოდა თავის შვილიშვილთან ერთად და იმის სიმღერები ართობდა ხალხს, ასე ვთქვათ, ესეთი შოუ იყო, მატარებლის შოუ. აი, ესე იგი ამ 8 საათს ესე ტკბილად ატარებდი. ტკბილად ვატარებდი და რა თქმა უნდა თელავი, თელავში ჩემი ძირითადი სკოლაში სიარული და ასე ვთქვათ, ბავშვობიდანვე რედაქციაში, სტამბაში და რედაქციაში დავდივი, მიწევდა ყოფნა, ზედა ჩემი ჟურნალისტი იყო და თელავის თეატრში, სადაც პაპა მსახიობი იყო, თელავის თეატრის სახალხო არტისტი, ვახტანგ ჩელთისპირელი საქართველოს სახალხო არტისტი. და ასე ვთქვათ, 3 წლის ასაკიდან თეატრში და კინოში გავეჩვიე, გამაჩვიეს. და აი იქიდან რატომღაც ჩავიდე გონებაში, რომ თეატრი იყო ჩემი ადგილი და შემდგომ გამოჩნდა კინო უკვე 18 წლის ასაკში, ესეც სრულიად შემთხვევით, მაგრამ მე კაი, სანამ კინოზე გადავიდოდეთ, იქამდე მოდი ცოტა უფრო ბავშვობას და უბრალოდ აი სკოლაში როგორი მოსწავლე იყავით? Ну, ვერ ვიტყვი, რომ ისეთი, ვთქვათ, ფრიადოსანი არ ვიყავ, იმიტომ რომ ცოტა ტექნიკურ საგნებს არ უწყალობდი. ჰუმანიტარი იყავით? ჰუმანიტარი ვიყავი და ჰუმანიტარობით გავდიოდი ფონს. ზოგჯერ გაზეთს რედაქტორობდი, ხატავდი და ქიმიაში რაღაცებს და იმებში ნიშნავს. ანუ საერთო ჯამში რო იყავი? საერთო ჯამში წარმატებული მოსწავლე ვიყავი. დიდ დროს უთმობდი ციგნის კითხვას, რაც დღეს ცოტა პრობლემაა და მე თვლი, რომ აი ამაზე მინდა რომ გითხოთ. როგორ წავიკითხეთ თქვენ თვით, რომ დედამ და მამამ ისე შემოყვარეს ციგნის კითხვა, რომ არანაირი ძალა არ დაუტანებიათ? აი ვერ ვიტყვი რა, მაგრამ მშობელზეც არის დამოკიდებული ალბათ, იმიტომ რომ დედა ჩემი და მამა ჩემი რაღაც კინოში რო წამეყვანენ, თეატრში რო წამეყვანენ, რაღაც კონცერტზე ან სხვა ქალაქის თეატრის წარმოდგენაზე,
ძალიან ხშირი სტუმარი ვიყავი რუსთაველის თეატრის, იმიტომ რომ ბიძა ჩემი მსახიობი იყო რუსთაველის თეატრში და საერთოდ დედის მხრიდან მატარაძეები საკმაოდ მერვე თაობა ვარ მე, ვინც მსახიობი გახდა მატარაძეების მხრიდან და აი უზარმაზარი წვლილი მიუძღვის აც გარდაცვლილ ბიძა ჩემს გიორგი მატარაძეს, რომელიც ცნობილი ფილმების რეჟისორი იყო, ეს არის ყველაზე სწრაფები მსოფლიოში, გამოცხადება, მოკვეთილი ვაჟა ფშაველასი, შვიდი მოთხრობა პირველ სიყვარულზე, სინქრონიზაცია. აი ამ ფილმების რეჟისორი იყო და ძალიან შემაყვარა საფუძვლიანად და ბატონჩემმა თეატრიც და ისიც და გამომდინარე აქედან, როდესაც მეუბნებდნენ, აი შენ ნახე სპექტაკლი ხო? მაგრამ აი შენ რო წაიკითხავ, დედაჩემი მაინც პრიორიტეტს ანიჭებდა და უპირატესობას ანიჭებდა, ასე ვთქვათ, პროზას და ლიტერატურულ ნაწარმოებს და აი შენ იქ უნდა ნახო რა საინტერესოთ არის და აი ამან რაღაცა ხო, შემიტყუა ასე ვთქვათ და მე რომ დავიწყე და სწორად მოწვდილი ლიტერატურა იყო რა, აი ჯერ იყო ცოტა უფრო სანახაობრივი შემეცნებით გასართობი, წავიდა მერე სიღრმეებში და მერე არავისის აღარ მინდოდა მე თავისთავად. ზარია ეთერში, სანამ გავაგზელებთ საუბარს, მოგესალმებით. გაიწყდა კავშირი, კარგით გავგზავნილ ისევ ამაზე საუბარი. ვიცით რომ ძალიან სპორტული ცხოვრება ჰქონდათ. ძალიან ბევრი სპორტული ჩვეულებით დაკავებული, აი თან ძალიან ბევრი როგორც ვიცი. აი, რა იყო, სკოლაში იყო ეს ძირითადად, იმიტომ რომ სკოლაში ფიზკულტურის გაკვეთილები იყო ერთ-ერთი წამყვანი საგანი, იყო ქალაქის პირველობების, რესპუბლიკური პირველობები და მე აქტიურად ვიყავი დაკავებული კალათბურთის თამაშით. სირბილები და ხტომები, ამაჩემი მორბენალი იყო თავის დროზე საქართველოს ჩემპიონი 100-200 მეტრზე სირბილში და მეც პრეტენზია მქონდა რომ კარგად დავრბოდი, ასე ვთქვა და შემდგომ წავიდა კრივზე დავდიოდი და ხელბურთზე და გავყევი ამ ორ სპორტის სახეობას. ძალიან კარგი. იცით რა მაინტერესებს? ანუ როგორც ვახსენეთ, ის მატარაძეების თავმომავლობა, პაპა, თქვენ პაპა, დიდი პაპა და ვიცით რომ თელავშიც იმართებოდა თეატრებში და ძალიან ხშირად მონაწილეობდით. იქ თეატრის ბავშვებს გვიწოდებდნენ როგორც ახალ. აი ამ პერიოდს როგორ გაიხსენებთ? აი ნუ მე-3 კლასში ვიყავი, რომ უკვე ვითამაშე მედიაში და თედორეში იყო. აა კარგით, ზარია მაშინ ძალიან დიდი ბოდიში რო გაგაცხოთ, ეს კონტაქტი რაღაც ხან დამყარდა ხან გაწყდა დიდი ბოდიში ტექნიკური ხარვეზისთვის. მოგესალმებით. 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 თქვენ გაცხადეთ ძალიან მოხარული ვარ რომ ახმოვარო თქვენ. აი მე გაწყდა კიდე ხმა. არის მის თქვენი ხმა უკაცრავად. კარგით, რაღაც ტექნიკური ხარვეზია გავგზავნილ ისე თეატრზე საუბარი. როგორ ან ეს თეატრის ბავშვებს გვიწოდებდნენო და ეს სარეკვიზიტოში ყოფნა? იმიტომ რომ სარეკვიზიტოში საერთოდ თეატრში სარეკვიზიტო განსაკუთრებული ადგილია, გარდერობი და სარეკვიზიტო და ჩვენ სარეკვიზიტოს ვანიჭებდით უპირატესობას, იმიტომ რომ ბევრი ხმალი, ასე ვთქვათ, ჯაჭვის პერანგი, დამბაჩა, იქ რაღაც სხვადასხვა ისეთი არღანი მუსიკალური ინსტრუმენტები იყო და მე და მაია დუტას დედა, მაია სხირტლაძე, ასე ვთქვათ, იქ ვიყავით ხოლმე ძირითადად, იქ ვჭამდით, სამდით, ასე ვთქვათ და თან სპექტაკლებში მონაწილეობდით. მაგარდა ამისა, ჩვენ ძალიან რთული მისია გქონდა, იმიტომ რომ თელავის თეატრი იყო სახელმწიფო სარაიონთაშორისო თეატრი და ჩვენ 8 რაიონს ვემსახურებოდით და სპექტაკლები გვიან ღამე იყო და ჩვენ ჩავდიოდით და იქაც ვთამაშობდით. ამიტომ ღამის ტეხვა ადრეული ასაკიდანვე მოგვიწია ოღონდ შემოქმედებითი განხრით. ან ძალიან საინტერესო ბავშვობა ქონიათ ამ კუთხით. მე ვთვლი, რომ ნამდვილად საინტერესო ბავშვობა იყო. არ შეიძლება უყურადღებოდ დავტოვოთ ის, რომ 4 ბებია მივლი და 1 ბიჭი ვიყავი. 4-ვე პენსია ჩემი იყო. ასე ვთქვათ, შემდგომ განებიურებული იყავით. პაპა, რომელიც იყო ჩემთვის ეტალონია, სწორი და სუფთა ქართული მეტყველების დიქციის და პიროვნულათაც. ჩემი ლექსის წაკითხვა არ მოსწონდა, მგონი ამაზე. ხო, აი საშინლად არ მოწონდა და
როდესაც ხო, როცა არ მოეწონებოდა რაღაცას რო ჩავიდენდი და გავაკეთე, ესა გავაკეთებდი რაღაცას ისეც ონავრობას, ასე ვთქვათ და არაჯანსახს აქციას. მაშინ მაგას ქონდა ერთი მეთოდი. ჩემი სურათები ქონდა გამოფენილი, ჩემი ფოტოები პაპასთან ერთად, ისე ჩემი შვილიშვილების პორტრეტები და მოხსნიდა ჩემს სურათს და ჩაკეტავდა ხოლმე ბოქლომზე, დაპატიმრებული ვიყავი მე და ამდენად არ მეკონტაქტებოდა ხოლმე, აი ერთ სიტყვაზეც კი და ერთ ნაბიჯსაც კი თუ იმისა მე საოცრად დიდი რიდი მქონდა პაპა ჩემის და არ მინდოდა რომ მეწყენინებია და თავიდანვე ვისწავლე ხანდახან რაღაცეებზე. ძალიან კარგი. კლავზე არია პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო დედა. გამარჯობა. გაიხარეთ ბედნიერეთ. ალო. მადლობა. რაღაცა გაჭყდა მგონი. ძალიან კავშირი გვღალატობს. ხო, დღეს რაღაც გვღალატობს. კარგი, თმოდით ვისაუბროთ. ახსენეთ თუ თქვენი ბიძა გია მატარაძემ ძალიან დიდი როლი ითამაშა თქვენს თეატრალურ აღზრდაში. განსაკუთრებით კინოკარიერაში. მე ვერ არ მიყვარს იმის თუ თქმა, რომ მე მივახცე, მე ვერ მივახცევდი. ალბათ რომ თან პლუს გიას ფაქტორიც არ ყოფილიყო, თუნდაც ნატვრის ხეში, როდესაც მე მოვეწონე თენგიზ აბულაძეს, ეს იყო ვარჯიშის პერიოდში, ხელბურთში ვარჯიშობდით, რამოდენიმე ბიჭს გადაგვიღეს ფოტოები. შემდგომ წამოვედი, მაგრამ მე ვიცოდი, რომ ბიძა ჩემს ჩამოყავდა თენგიზ აბულაძე და ჯგუფი. როდესაც მივედი, ბიძა ჩემმა უთხრა, აიო, ეს არის ჩემი დიშვილიო და იქ ის ქალი და მეორე რეჟისორი იყვნენ, სულიკო გაბისონია და ვახტანგ კაჯირაშვილი, რომლებმაც გადამიღეს მის სურათი. უი ბატონო თენგიზო, ეს არისო ის ბიჭიო და რომელიც მოგვეწონაო და ჩაიწერეს და მითხრესო თბილისში მოგზანდებითო და მე ეს ფაქტორიც იყო ალბათ ის, რომ მე გამსინჯეს თბილისშიც, მაგრამ ის რომ ვთქვათ მე გიას ფაქტორმა, რა თქმა უნდა ეგეც იყო, იქ იყო ჯგუფში ბიძა ჩემი, მაგრამ 600-ამდე ბიჭი გასინჯეს ჩვენ როლებზე და ამოვარჩევდნენ უკეთეს ალბათ იმ პერიოდში, ხო, რომ ყოფილიყო და ნუ ჩვენ გაგვიმართლა ამ შემთხვევაში, მე ღვთისწყალობა თავთვლი, რომ მე მოხვდი ამ კინოში ნატვრის ხეში და ეს იყო ჩემი დებიუტი პირადად ჩემთვის, ეს იყო ბედნიერ ვარსკვლავზე დაბადება. კიდევ ზარია პირდაპირ ეთერში, მიდი ახლა კარგი კონტაქტი იქნება, დღეს რაღაც ძალიან აქტიურობს მაყურებელი. მოგესალმებით. მოგესალმებით. ისიც რა მაინტერესებს, ახალი ფილმების გადაღებას გეგმავთ თუ არა? დიდი მადლობა კითხვისთვის. ბატონო. ახალი ფილმების გადაღებას გეგმავთ თუ არა? ჩემო კარგო, სიამოვნები, ჩემი საქმე ან მე კამერის წინ უნდა ვიდგე, ან უკან რომ რაღაც ჩემი საქმე ასე თუ ისე გავაკეთო და რაღაც ქართველი მაყურებლის წინაშე კიდევ ახალი სამუშევარი დავდო, ან როგორც მსახიობმა, ან როგორც რეჟისორმა. რა თქმა უნდა, გეგმები ბევრია, მაგრამ ამასაც მე ვთვლი, რომ ცოტა სხვანაირი მიდგომა უნდა თვითონ კინოსაც სახელმწიფოსგან და თუ სახელმწიფოში კეთილინება იქნება სახელმწიფოს მეთაურების სწორი მენეჯმენტით შეიძლება ქართულმა კინომ იგივე სიმაღლეები დაიკავოს, მით უმეტეს ჩვენ ნიჭი არ გვაკლია და 200 რეჟისორია, 200 რეჟისორს ალბათ ყოველ წელს არ მოუწევს კინო გადაღება, მაგრამ როდესაც ჯანსაღი კონკურსი იქნება, ჯანსაღი კონკურენცია იქნება, როდესაც კერძო სექტორს მიეცემა კანონმდებლობით რაღაც შეღავათი, რომელიც კინოს მიხედავს და მეცენატობას არ თვლი, მე კინოში ჩადებს ფულს და კინოს ხელოვნების გარდა როგორც ბიზნეს თუ შევხედავთ და მომგებიან ბიზნეს და აქედან სახელმწიფოსგან ალბათ მინიმალური ხელშეწყობა შეირდება ის, რომ ყოველას თავის ქონება დაუბრუნდეს. ამ შემთხვევაში მე სააქციო საზოგადოება ქართული ფილმი მაქვს და თავრობასთან ერთად, რომელიც მფლობელია ახლა სამივე პაკეტის და გადანაწილდება სწორად მენეჯმენტის თვალსაზრისით, მაშინ დამერწმუნეთ ქართული კინო არაერთხელ გვასახელებს კიდე. მით უმეტეს წელი არ გავარო, აი კინოცენტრიდან დაფინანსებულ ფილმს თუ რაღაც ფილმს
წარმატება და აღიარება არ ჰქონდეს, მაგრამ დაიყოფა მაშინ კინო სეგმენტებად, იქნება საავტორო კინო, იქნება ევროპელ მაყურებელზე გათვლილი კინო, იქნება ადგილობრივ მაყურებელზე, მე რაღაც ფასების დარეგულირებას კლუბები, რომელიც რეგიონებში უნდა გადაეცეს, ზოგი კულტურის სამინისტროს, ზოგი კინოსტუდიას, რომელიც სააქციო ბალანსზე იყო და გარემონტდეს, არის ნება, რომ რაღაც თანხები შემოვა და ეს კინოები გარემონტდება, ეს იქნება ძირითადად ის თანხა, რომელიც შემდგომ კინოს ასულგმულებს და იმ შეკვეთებზე, რომელიც იქნება კიდე მთავრობისგან, სახელმწიფოებრივი კინო, ქალაქზე კინო, თქვათ, რაღაც თემაზე, რომელიც სახელმწიფო იდეოლოგიას წარმოაჩენს და ის კანონმდებლობაც თუ იქნა, დამერწმუნეთ, კეთილი ნების გარდა ამას არაფერი არ უნდა და ეს ერთხელ უნდა მოხდეს და მერე კინო თავის თავს შეინახავს აუცილებლად და ანუ სწორი კაპიტალის ჩადება ამ თავზე. სწორედ არის გათვლა საჭირო, ამით ყველაფერს გააკეთებს. ვისაუბროთ ისევ ამ კინოსინჯებზე, სანამ მაიტამდე მივიდოდეთ, ნატრისხემდე მივიდოდეთ, იქამდე ვიცით, რომ პირველად ძალიან პატარა იყავით, ასაკეთ, როდესაც ბიძა თქვენმა მიიყვანეთ ერთ-ერთ კინოსინჯზე, სადაც დაგიწუნეს თქვენი სიგამხტრის გამო. სიგამხტრის და ასაკის გამო, ეს იყო ბიჭი და ძაღლი. არჩილ სულაკაურის მოთხრობის მიხედვით, სადაც კავკასიური ნაგაზის და ბიჭის ურთიერთობა ქუჩაში დაინახავს ამ კავკასიურ ნაგას, რომელიც ჩამორჩება ფარას და წაიყვანს და მერე როგორ დარბის ნომრის ასაღებად, როგორ იმაშება, როგორ იურთიერთება და მე მაქვს ეს კინო ნანახი ძალიან ბევრჯერ და ბავშვობიდანვე სულ ჩემ მეზობლებს და ამხანაგებს ვეუბნებოდი, რომ აი ეს უნდა ყოფილიყავი და პატარა გამო აღმოჩნდი და რაღაცა. დაგწყდათ გული ალბათ ბავშვობაში ძალიან. როდესაც დედა ჩემს დაუწყო, ბიძა ჩემმა ლაპარაკი, რომ აი ბიჭს ეძებენო რაღაცაო 10-12 წლის ბიჭი უნდათო. და თქვენ რა ახსნის? არა, ჩემი ახმა იყო ის დედა რაღაცა ისეთი ისო, აი მე არა ვარო კაცო აქო და მე გადამიყონო რა. ეს პირველი განაცხადი იყო, რომ მეც ვარსებო ამ ქვეყანაში. ხმამაღალი პროტესტი. ძალიან კარგი. მოკლედ, თქვენ ცნობილ კინოროლებზე გავაგრძელოთ საუბარი რეკლამის შემდეგ. ჩვენ რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით, არ გადართოთ. ძირფესო ტელემაყურებლებო, ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარია ბეტონის აზა კოლელიშვილი. ვიცი რომ პირველად ჩააბარეთ სამ უნივერსიტეტი გაქვთ დამთავრებული და პირველად ჩააბარეთ ფილოლოგიურზე. ბავშვობიდანვე ესე გიყვარდა თეატრი. რატომ ჩააბარეთ ფილოლოგიურზე? რომ გადაწყვეტეთ? საერთოდ მე მინდოდა ჩემთვის ხატვას ძალიან უკვე ყანწვილ კაცობაში ძალიან დიდი ადგილი ეჭირა ხატვას და ქანდაკებას. როგორც ვთქვი, ნოტებსაც კი აქდებთ, რომ სამყაროზე შესული. ნო ნოტები დავხიე. დავხიეთ, ხო? დავხიე და დაიკარგა მეთქი და იქ სხვა მიზეზი იყო თან, მაგრამ ხატვაზე მინდოდა შესვლა და მე შევედი სამხატვრო სკოლაში და თან ვხატავდი საკმაოდ ინტენსიურად გარდა სამხატვრო სკოლისა სახშიც და მოკლედ ამას ეჭირა დიდი ადგილი ხატვას ჩემ ცხოვრებაში, მაგრამ შემდგომ მოხდა ისე, რომ სამხატვრო აკადემიაში რაღაც ინციდენტი შემიმწვა და მე ჩავაბარე შემდგომ იმაში თელავის პედაგოგიურ ინსტიტუტში ვსწავლობდი ფილოლოგიის ფაკულტეტზე. ანუ მომავალი პედაგოგი უნდა გავხდარიყავი. ამ პერიოდში უკვე შემდგომ მე სტუდენტურ სპექტაკლებშიც ვთამაშობდი, ვიყავი თეატრის თელავის თეატრშიც როგორც მსახიობი და ხატვარი, სპექტაკლებიც მაქვს გაფორმებული და მე 30 გოგო იყო ჩემ ჯგუფში და ერთი ბიჭი ვიყავი და განებიურებული იქნებოდი. საკმაოდ ისეთი სასიამოვნოდ გასახსენებელი წლები და შემდგომ უკვე დამსახურება ქალბატონი თინა ბორბუთაშვილის ტუტას ბებიის, რომელსაც გუდედას ვეძახდით და ძალიან გულისხმიერი ადამიანი და ქალბატონი ბრძანდებოდა და ისეთი დიდი ადამიანი ასე ვიტყოდი მე და გუდედამ მითხრა რომ სასტრაფოდ შედიო თეატრალურშიო შენი ესე ის არ შეიძლებაო რა მოკლედ ესე რო იყო შენ ამ სტუდენტური სპექტაკლები და იმით შენ გახდე პროფესიონალიო და მე ხალ ლექსები საკმარისად ვიცოდი პროზაული ნაწარმოებებით და აი ფაქტიურად არ მომზადებული ვარ თუ იმას არ ჩავთვლით რომ პაპა ჩემის სწორად მეტყველების ლექციებს და აი დანარჩენ ეს სტუდენტური და ეს თელავის თეატრის
გამოცდილება და ჩავაბარე თეატრალურ ინსტიტუტში სამსახიობო ფაკულტეტზე. ნატრის ხე იყო თქვენი დებიუტი. როგორ გაიხსენებთ აი თვითონ გადასაღებ პერიოდს? როგორ გავიხსენებ და მე ძალიან გამიმართლა რეჟისორების მხრივ კინოში. თეატრშიც არ ამქონია საქმე ცუდად, მაგრამ ბედნიერ ვარსკვლავზე ითქვას, შეიძლება ითქვას დაბადებული ვარ, რომ თითქმის მე 65 კინოზე მეჩი ვარ გადაღებული ხატოვ ფილმში, აღარავ თუ ტელესერიალებს და ამ ტელესპექტაკლებს სცენაზე ნათამაშებ როლებით ალბათ 100-ია. ნებისმიერი დროის ყველაზე მოთხოვნადი საერთერთო ყოველ მსახიობი ხარ. რა ვიცი და გამიმართლა იმ ხრი რომ აი ახლა ჩამოვთვლი მე რამოდენიმე რეჟისორს და ყველა განსხვავებული ხელწერის და განსხვავებული ტიპის რეჟისორია და შემომქმედია დიდი საკმარის იქნება ვთქვა ეს არის რამოდენიმეს ვიტყვი ეს არის თენგი ზაბულაძე ეს არის გიორგი დანელია ეს არის გიორგი შენგელაია გიორგისთან მე ორ კინოში მაქვს გადაღებული ახალგაზრდა კომპოზიტორის მოგზაურობა, რომელიც ოთარ ჩხეიძის ბორიაყის მიხედვით არის და ხარება და გოგია და მე ვთვლი რომ ერთ-ერთი უნიკალური რეჟისორია ქართულ კინოში. ეს არის მარიუს გედრის ეს ლიტველი რეჟისორია, რომელსაც თენგიზ აბულაძეს ლიტვური კინოს თენგიზ აბულაძეს ეძახდნენ. ნოდარმანაგაძე. რა ვიცი, აი ლევან ზაქარიაშვილი ცხონებული, ისინის, ისა გიორგი ლევაშოვთუმანიშვილი, აი ეს ის ფილმებია, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ ჩემ კინოკარიერაში, კინოშემოქმედებაში რაღაც საფეხურებს ქეთიდოლიძე. ახლა როგორ შეიძლება კუკარაჩა და გავიწყდეს? ხო, კუკარაჩა ზაუცილებლად საუბრობ. ქეთიდოლიძე, აი რომელიც შეიძლება ესე აი ამ ფილმების მიხედვით კორელიშვილის ვთქვათ შემოქმედებითაც ზდის ეტაპებად დავაწყოთ ეს კინო. ა როგორც ამბობთ მარიტა გვიყვარდა ორივესო მეც და სოსოსო და ძალიან ბუნებრივად ჩხუბობდითო იქ მართალია ხო? კი. კი და მარიტას გულისთვის ვიჩხუბეთ და ბევრი ტიპი გავლახეთ მე და სოსო. მაგრამ გულში ინახავდით როგორც ჩანს ჯელტმენურად ხო არ გითქვა? ხო, არ გითქავს, იმიტომ რომ ვიცოდით ორივეს რომ მოგწონდა ახლა დებილი უნდა იყო რომ ლიკა არ მოგეწონოს და მithmedes 17-18 წლის ახალგაზრდებს რომლებსაც სისხლი უჩქებთ და მაჭარივით აქვს სისხლი და ის მაგრამ ჩვენთვის იყო ლიკა ესეთი და ჩვენთვის დღესაც არის ანგელოზივით ქალბატონი და შორიდან დღესაც უთვლი მოკითხავს და ჩემ რესპექტს. ჩემ ყველა პარტნიორს ეს ქალბატონი ნინელი იქნება, ქალბატონი ლიკა, დონარაგული პიშვილი, აღარც ვიცი, ცხონებული ნანა ესაკია იყო ძალიან კაი გოგო და ძალიან ბევრი წასულები არიან უკვე საუბედუროთ და ვისაუბროთ მაშინ მოდით კუკა. სესილია. ხო, რა თქმა უნდა. სოფი კოჭი აურელი. როგორ შეიძლება რომ ამ ხალხთან მაშინ კაცებსაც ჩამოვთვლი რომ ეროსი მანჯგალაძე, რამაშხიკვაძე, ოთარ მეღვინე თუხუცესი, აი გივი ბერიკაშვილი, როგორ ახი კავსაძე. რა ვიცი, თუ კი ვინმე გარბენილა ქართულ კინოში და გაუვალია ჩემი თამადობით ამ ხალხთან ურთიერთობა კოტე დაუშვილი და დოდო აბაშიძე ახლა სიკვდილსაც დავიწყებია კიდე თუ ვინმე დამავიწყდა. კარგით. ვისაუბროთ კუკარაჩაზე მაშინ, როგორც დავიწყეთ საუბარი. ვიცი რომ სადიპლომო სპექტაკლში თამაშით იქამდე, სანამ ფილმში თამაშებდით. ბატონმა ანზორ ქუთათელაძემ დადგა ჩვენი მეორე სადიპლომო, პირველი იყო მგზავრ ბაგრატიონ გრუზინსკის დარისპანის გასაჭირი და იქაც ვთამაშებდი. პატარა როლი ვითამაშე, მე ვთქარი, არ მინდა რა, ბევრი ტექსტი მეთქი და თან გადაღებები მქონდა და შემდგომ იყო უკვე კუკარაჩა და აი რა როგორ მოხდა, იცი რომ ჩვენ რო გქონდა პრემიერა, იმ ღამეს იყო ბატონი თემურ ჩხეიძის კუკარაჩას პრემიერა თემურ ბაბლუანთან ერთად და იმ ღამეს იყო ჩემი პრემიერა თეატრალურ ინსტიტუტში სადიპლომო სპექტაკლის, სადაც მე მურტალო ვითამაშე. ეს დაგებედათ მურტალო? ხო, და მე შემდგომ უცებ დამიძახეს და ვითამაშე ქალბატონმა ქეთიმ, არ ვიცი რანაირად, მაგრამ
მე ამიყვანა და რა თქმა უნდა დიდი მადლობა მას რომ ეს როლი მანდო და ეს არის ყველაზე დასამახსოვრებელი როლი რატომ ხა ეს რატომ ფიქრობთ რომ ეს ესეა იმიტომ რომ ითამაშეთ ძალიან ბევრი ცნობილი როლი თუნდაც რა ქვია შეთეს როლი იმაში რა ქვია მარიტაში და რატომ მოხდა რომ ეს ადამიანს მურტალო იყო ყველაზე დასამახსოვრებელი როლი რა ვიცი იცით ალბათ რაღაც ისე ბატონი ნოდარის რეცეპტმა გაამართა, ამიტომ ყველა როლს აქვს გასაღები, ხო? უნდა მოარგო და შენ ხარ შენ, მაგრამ ვიღაცას თამაშობ, მაგრამ ისიც შენი უნდა გახდეს და აი გამოსავალი ამ როლისთვის ბატონ მანოდარმა, როდესაც უკვე პირველ სცენას ვიღებდით, აფთიაქის სცენას, მე ჩვენ მივედით ბატონ სიკოდოლიძესთან, ბატონ ნოდართან და დაგულოცეს პირველი კადრების გადაღების შემდეგ, ბატონ ნოდარი ცუდად იყო უკვე საკმაოდ ძიმეთ მე ცოტა ხანში აღარ გარდაიცვალა ბატონი ნოდარი და ბატონმა ნოდარმა მითხრა შენო უნდა ითამაშო კაცი რომელიც დადიოდა სკრიპკაზე ანუ ვიოლინოს წრეზე სკოლაში მუსიკალურ სკოლაში ვიოლინოს სწავლობდა საკმაოდ წარმატებული ოჯახის შვილი იყო მაგრამ რეპრესიების პერიოდში დაუხრიტეს და ამ ბიჭმა ვიოლინოს მაგერ ავტომატი ჩადო იმაში და სულ რადიკალურად შეცვალა ცხოვრება, მაგრამ იქაც ამოსავალი იყო პატარა ფრაზაც, რომ საქართველოში არ ქურდობდა მურტალო. ანუ რაღაცნაირად თავის ქალაქს პატივს სცემდა და რუსეთში, რუსეთი იყო სახარჯო არეალი მისი, საბჭოთა კავშირი ასე ვთქვა. თუმცა თავის სამშობლოში არ აკეთებდა ცუდ საქმეს. გამომდინე რა ქედან უკვე ნათელი გახდა რა ტიპიც უნდა ყოფილიყო და მთავარია ალბათ ცხოვრებაშიც ესეა რა ც არა ცხოვრებაში ესეა და ეკრანზეც ესე უნდა იყოს რომ ბოროტი და კეთილი ესეც ისეთი შედარებით იმცნება როგორ გზას აირჩევ ეს არის მთავარი მაგრამ მთავარი არის რომ სიყვარული უნდა გააჩნდეს ყველა თუ სიყვარულის გარეშე კეთდება ყველაფერზე აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა რა საქმე, მაშინ ეს საქმე განწერულია დასაღუპად. თუ სიყვარულით კეთდება, ამიტომ ჩემი უარყოფითი გმირებიც ალბათ ცოტა სიყვარულის მატარებლები არიან და ამდენად უფრო მისაღები ხალხი. ხო, ამიტომაც შეუყვარდა. და ჩვენ ქართველებს ხო ესე გვიყვარს, რომ გვარომანტიულებთ ცოტა უარყოფით ტიპებს და მე ეს რეცეპტი გამოვიყენე ასე ვთქვათ ინტუიციურად ზოგჯერ რეჟისორთან ერთად და რაღაც გაამართლა. ძალიან გაამართლა აშკარად. კარგით, ვისაუბროთ იმას როგორც ის რეჟისორო ფაკულტეტიც დაამთავრეთ. და თქვენი და საპროდიუსეროც მინდა და დამემთავრებინა და ეთერი გუგუშვილმა მესამე თვე დაინახა სიებში კოლელიშვილი და უბრალოდ ეტავა დურაკა. ცოტა ესეთი ურთიერთობა ჰქონდა და მესამეჯერ კოლელიშვილს არ მინდა ამის. დიდი ხანი ისწავლეთ აშკარად. კი. პირველი თქვენი ფილმი თუ არ ვცდებით გარიგება იყო, ხო? როგორც 91-ში. კი. ვიცი რომ აპირებდით სხვა ფილმი გადაგეღოთ პირველად, აი რატომ მოხდა ეს? ღამურები უნდა გადაგვეღო, ეს იყო ქაქუცას ჩოლოყაში. უფრო ეს იყო მიხა ხელაშვილის ისტორია. აჰა. მიხა ხელაშვილზე და იმ პერიოდში მოხდა ეს საკმაოდ კაი პერიოდი იყო. კინოსთვისაც მწერლობისთვისაც, იმიტომ რომ მაშინ იყო საბჭოთა კავშირი ჯერ კიდევ სულ ზღაფავდა და ეს იყო პერესტროიკის პერიოდი, ანუ მაშინ დართეს უფლება კერძო ბიზნესის შეპესეები გაიხსნა და რაღაც ხელის შეწყობა იყო რაღაცა რო ყველა დარგი. ჩვენ დაგიბრუნდებით ისევ ტექნიკური ხარვეზის შემდეგ და საუბრობდით გარიგებაზე. ხო, მოგლეთ იმას ვამბობდი, რომ აი ეს შეპესეები, ახალი კერძო ბიზნესები გაიხსნა და ყველა დარგი თითქოს ჰარმონიულად უნდა განვითარებულიყო და ხელშეწყობა იყო, სპონსორობა ახალი ხილი იყო და ნუ გამომდინარე აქედან, მაგრამ გადავწყვიტე, რომ გადამეღო აი ეს ღამურები ამ მიხა ხელაშვილის ამბებზე. და ღამურები გუნდს ერქვა რა ამ ტყეში აქციული ბიჭების და მაშინ მოხდა ძალიან დიდი მიწისძვრა რაჭაში და იქ ძალიან მსხვერპლიც იყო და ის ჩამოწვა მეწყერი და რაღაცები და ამიტომ აღარ შეიძლებოდა რაღაც დიდ ბიუჯეტიანი კინოს გადაღება და
კომედია მოიტანეთ და გავაკეთეთ და აი სამბავი დედა ჩემს ქონდა. ის ხო რეალური ისტორია? რეალური ისტორია სოფელ კონდოლში მოხდა და სასამართლოზე დადიოდა დედა ჩემი და ეს სამბავი დედა ჩემმა დაწერა მერე მოთხრობად. რეალურად როგორ გადაწყვეს სასამართლო? რეალურად რა თქმა უნდა ქმარი დაუბრუნეს იმას. მაროს. არა. აა თავის ხო, ნუ ფაქტი იყო, იმის სოლი იყო. იმის ქმარი იყო. ну могут да мере ჩვენ გავაკეთეთ უცებ სამ ღამეში დავწერეთ ეს კომედია და ავიწყეთ გადახება. კარგი. ვიცი რომ რეალურმა პერსონაჟმა ნახა ეს ფილმი. კი. და როგორი რეაქცია ქონდა რა გითხრათ? ეგა ცოტა სხვანაირად იყო სასამართლოზე და პირველად სცენას ერქვა მაგდანას მიხო. აჰა. მაგდანა ერქვა და მე გადავაკეთეთ მაროთ. ისე რომ ინტერესებს ჩვენთვის ყოველასთვის ალბათ ყოველასე თქვენი პერსონაჟები და ყოველ საყვარელი პერსონაჟი ჩვენ თვითონ ყავს, მაგრამ თქვენი ყოველზე საყვარელი როლი რა იყო? როგორც მსახიობი? დიახ, როგორც მსახიობი. ჩემი ყოველას საყვარელი როლი თითქმის ყველა როლი ახლა საყვარელი მე გამოვარჩევდი აი ცოტა შემოქმედებითაც ცოტა სხვადასხვანაირად რო არ მუშევარ ეს არის რა თქმა უნდა ნატრის ხე შემდგომ კუკარაჩა უკვე რაღაც ეტაპია გავლილი შემდგომ არის უკვე ათოვდა ზამთრის ბაღებს გიორგი ლევაშოთუმანიშვილის მერე მოდის ვითამაშე ისინი ხარებადაგოგია ისინი ვითამაშე სადაც ისიც მე ვთვლი რომ ცოტა სხვანაირი როლია მე ისტორიული პერსონაჟის თამაში მომიწია. ეს იყო იაკობ ჯუღაშვილი სტალინის შვილი. ომი ყველასთვის ომია და ისიც მე ვთვლი რომ რაღაც ეტაპი იყო და რა ვიცი. მაშინ ბოლოს ვისაუბროთ თქვენს შვილებზე. თვით რომ ხუთი შვილი გყავთ. დიახ. აი როგორი мама ხართ? მე როგორ ავთქვა როგორი მამა? კაცრი თუ კაცი ხარ თუ არ ხარ? არა, მკაცრი, ამ კაცს სიმკაცრეს ასვეძახით. ეხლა ისინი უკვე ზრდასრული ადამიანები არიან, თუმცა ყოველთვის ვთვლიდი, რომ რაც შეიძლება არც ბავშვობა უნდა მოუკლა, მაგრამ თან უნდა ასწავლო და გააგებინო შენ რაც გინდა, რომ სიკეთე რა არის, ბოროტება რა არის, კარგი რა არის, ავი რა არის, მაგრამ თვითონ ცხოვრების გზას მაინც თვითონ ირჩევს ადამიანი. რაღა შენ ბაზა უნდა შევქმნა. მე არც არასდროს დამიტანებია ძალა ამ პროფესიის არჩევაზე. ერთადერთი აუკრძალე მსახიობობა. არ გინდათ მეთქი, მანდ გადაუკეტე ყველაფერი. და ქონდა რომელიმე სურვილი? კი, ვიტო მაგალითად უფროსი რაგბისტი როა, ბაჩანაც რაგბისტია, მაგრამ უფროსი ვიტოს თეატრალურ ინსტიტუტში საკმაოდ წარმატებულად ჩააბარა და მესამე კურსამდე სწავლობდა. მესამე კურსიდან მითხრა: მამაო, მეო ხედავ რომ რეგბიში უფრო წარმატებული ვარ, შენდენსო, შენ ჩემასახში უკვეო ცნობილი მსახიობი იყავიო და პოპულარული ასე ვთქვა და მე სპორტიდან მინდაო რომ გავაკეთო და წავიდა და თავისი გზა თვითონ ნახა. ესევია ბაჩოც, ესევია ელენე საკმაოდ წარმატებული პროდიუსერია GDS-ში, აღმასრულებელი პროდიუსერია. რა ვიცი, ჩემი უფროსი გოგოც საკმაოდ წარმატებულია, მუშაობს და მეორე უმაღლეს ამთავრებს, რა ვიცი. და უმცროსი გოგომაც მე მგონი თავისი გზა იპოვა, აი ესე იარა 20 წლის არის და რეჟისორის ასისტენტად არის ახლა ფილმზე და აუ და მთელი ჯგუფი ამბობს, რომ ესო მართლა მოვლენაო აი ჯგუფის ცხოვრებაში და უყვარს თან ეს საქმე და როდესაც სიყვარულია წეღანაც ავთქვი, რაც არ უნდა გააკეთო, ეზო რო დაგაო, თუ სიყვარული გგვი, ანუ თუ შენი სურვილით აგვიდა, შენ გინდა რომ ეს საქმე აკეთო, წარმატებული იქნება ყველა საქმე. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხავოთ გადაცემაში მობრძანებისთვის, აი ძალიან საყვარელი რესპონდენტი იყავით ჩემთვის. რაც შეეხება თქვენ უყურებდით გადაცემას არხის სტუმარი, მე მისი წამყვანი მარიამ ჩიქავანი გახდით. მომავალ შეხვედრამდე.